Ეს კი რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში გავრცელებულმა ვიდეომ გულგრილი არავინ დატოვა. Სადაც ჩანს თუ როგორ სთხოვს ხელს საკუთარ მეუღლეს მამაკაცი წლების თანაცხოვრების შემდგომ უკვე მეორედ. ეს ადამიანები ჯონ იაკოვია და იზა ფანსულაია გახლავთ. Სულ რამდენიმე წუთში იქნებიან ისინი ჩვენი სტუმრები. მანამდე კი ვნახოთ ანანოა თაბეგაშვილის სიუჟეტი და გავიცნოთ ეს უსაყვარლო სიყვილი ზუგდიდიდან და გავიგოთ როგორია რომანტიკითა და სიყვარულით სავსე 30 წლიანი თანაცხოვრება, რომელიც ყველანაირ სირთულეს ძლებს, მათ შორის საკმაოდ მძიმე დიაგნოზს. خمس ვითარცა ერთო სისხლ ხორცს არს და მას უგანაშურებს მორავი. ეს სახარების სიტყვებია. ეს სიტყვა დღემდე მუშაობს ჩემთან, მაგრამ წინაშე ცალ-ცალკე არ ვარ. თქვენ ვარ მე, იზა ერთად. უკვე 30 წელია რაც შეუღლებულები ვარ. დღესაც ვამბობ, რომ ასეთი გიჟი რომაელები იშვიათად არიან და მე ვისურვებდი, რომ ძალიან ბევრი იყოს ეს ადამიანები საუკუნეში. ერთმანეთი გავიცანით ჩემი კლასელის სახლში. შემოვანათა ულამაზესმა არსებამ. ეს იყო ალბათ ერთი ნახი შეყვარება. დაუკრა პიანინოზე. და იქ საერთოდ თავისი ჰანგებმა გული მოკლა. არის ესეთი მეგრული ტრადიცია, რომ როცა ხალი მოგწონს სიყვარული რომ დაამტკიცო, აუცილებელია უნდა მოიტაცო. მოტაცებაც როგორ უნდა მოატყუო. ამ დროს მე ვიცი, რომ ჩემს სატყუსაც მოვწონი ვარ. ჯონიმ ისეთი კარგი თვისებები გამოავლინა, რაც მე მამაკაცში მომწონდა. ანუ რაღაც გიჟური სიყვარული, გიჟური ურთიერთობა, ეს რომანტიკა, აი ყველაფერი შეეძლო, რომ აი ოღონდაც შენთვის მოეტანა, შენთვის ეს სიამოვნებინა. ჩემ შვილებს ვეუბნები, როგორ რაღაცას რომ ის ვეუბნები, რომ ცოლს რომ მოიყვანო, დილით რომ გათმდება და მეუღლეს შეხედა, რომელსაც ძინავს. აი ის თუ გიყვარს, ყოველ დილით ჩათვალე, რომ ბედნიერი ხარ. მე დილით რომ გათმდება, ჩემს მეუღლეს შეხედა, ყოველ დილით მიყვარს. ქალს ალიმენტარული ყურადღება აბედნიერებს. 30 ნოემბერს მქონდა დაბადებების დღე და შემისდევდა 55 წელი. წელს 11 აგვისტოს კიდე ჩვენი შეუღლების 30 წლის თავი იყო. ეს თარიღები იმდენად დაემთხვა ერთმანეთს, რომ ჯონის უნდა განსაკუთრებული სიურპრიზის გაკეთება. მე არც ვიცოდი ეს. დაძრეგრები ბეჭედი და მეორედ უნდა გთხოვო ხელიო. ეხლა მე უარი უნდა უთხრა ასეთ კარგად, როდესაც ესეთნაირად გაგმერთებს და შენ ისეთივე გქონი ხარ, როგორიც იყავი 30 წლის წინ. ჩემ თვალში ისევ ის არის. რაც ქიმიას ვუკეთებდნენ, თვა რო გადაიყვარსა, მე ვთქვი, თმის გარეშე მეც მშვენივრად ვიქნები და იმ დღიდან მეც თმას არ ვატარებ. ზუსტად 8 თვის წინ, 55 წლის ასაკში გავიგე, რომ თურმე მეც იგივე დაავადება მაქვს, რითაც ძალიან ბევრი ადამიანი ავადდა, რომელიც იბრძვის ამ დაავადების საწინააღმდეგოდ და სიცოცხლისათვის. ეს არის ავთვისებიანი, სწრაფმავალი სიმსივნე. მე რო რამე მომსლოდა, ჯონი აუცილებლად დამაკვდებოდა. ორი აზრი არ არსებობს. და ბავშვებიც ისეთი მოსიყვარულეები მყავს, ამათი თანადგომით. არაჩვეულებრივი ექიმების თანადგომით. დღეს მინდა ვთქვა, რომ უკეთესად ვარ. კიდე დავამაცხებ და მე ვიქნები ალბათ ერთ-ერთი მრავალთაგანი მაგალითი ყველა ონკოპაციენტისათვის. და მინდა იმედი ჩაუსახო ყველა ონკოპაციენტს, რომ კიბო არ არის განაჩენი და იბრძოლეთ სიცოცხლისათვის, იბრძოლეთ თქვენი საყვარელი ადამიანებისათვის. კაცები, ვისაც თავისი მეუღლე მართლა უყვარს, ის გაიგებს. როგორი მდგომარეობა, რომ უცებ შეიძლება მეუღლე არ გყავდეს. და დარჩა მარტო. მარტო დაგიდე იმას ვერც შვილი, ვერც შვილიშვილი, ვერავინ ვერ ცვლის. Is with hearts are earth, six hearts are sorry, earth. That's it. So our house. Yes, then to the Komarova Mehra is our muscle. But this also benefits you. All of you are going to be. როდესაც ყველაფერი უკან მოვიტოვეთ, ფიქრობ, რომ ჩვენი ნატროეცა ძალიდა, ძიძე და შვილიშვილები. მე მინდა ეს სიუჟეტი ჩავწეროთ კიდე 20 წლის შემდეგ. იმიტომ რომ ჩვენ გვექნება 50 წლის თავი ქორწინების ამოსვლია ოქროს ქორწინება. აი მაშინ დავაკეთებ ალბათ 500-ს. 500 კაციანს მინიმუმ. ხო, ჩემო და. ახლა უნდა დავდევდეთ ჩვენ. ეს მეტი არაფერი არ მინდა.